თქვენ მოსაუბრობთ რომ ცხრანეთში შემოიყვანეს პოლიციაგან დაგვაშინეს ამით? კი. არაფერი გამოვიდა, 20-ში შემოიყვანეს და დაგვაშინეს და საერთოდ გააგრძელა მაინც საქმიანობა. კი. და მივედით იმ დასკვნამდე, რამდენიმე ბიულეტენი გამოვეცით, რამდენიმე მიმართვა გაუგზავნეთ რექტორს, პროკურატურას, პარლამენტს, ყველაფერი და ქონდა პარლამენტში რომ ინგრევა უნივერსიტეტი და ირღვევა. საოცარი ის იყო რომ საბჭომ აი ერთსულოვნა სუყალა ხელი აწია და არც თავიანთ საუკეთესო გადაგვიდეთ მე რომ მეგონია დაგვემიშნა რეკორდის მოვალეები შესრულება ისეთი ვინც უნდა იჯდეს იმ უბსკრუსი რაღაცის რომ ესე ყველამ დაინახა შევთავაზეთ გასულა დიახ ასე დავალეთ საბჭომ დაავალა ბატონ მეგონიას რეკტორის მოვალეობა შესრულება სანამ ჩატარდა საბჭოს ხდომა მესამე სართულზე ჩამოვედით პირველ სართულზე შევედით რეკტორის კაბინეტში ერთი 10-15 კაცი ვიყავით ალბათ ის 4 საათია. გამოცხადეთ ხუნუას. ახლა ხუნინებას ვერ ჩამიტოვეს. რექტორის კაბინეტში შედიან საბჭოს წევრები და ნიკოზები პროფესორები. განუმარტეს საბჭოს გადაწყვეტილება, მივარქი და მოითხოვეს და დატოვე. აკანკალდა ხუბუ არდების შეტანა დაგავიდა. ამ სიკვდილდაპირი მნიშვნელობით აკანკალდა ხუბუ და მაშინ უცებ ყველა ტელევიზიის მოთხოვნას. ერთადერთი რომ არა იძახ ზარწავალ არწავალ იძახი და უცებ დაუძახეს პოლიცია. შემოლაგდა ასეულობით გრიგალაშვილი და გეგეჭკორი იყო თავკაცები მაშინ იმ რაზმებისა. გაუშვათ ეს. და დაგურებდა მე. და შემდეგ დავაკეთებ კომენტარს რა შეგდებოდა და როგორ და რანაირად. Thank you.
Thank you.